ბორჯომში პლატოს ტერიტორიაზე დაახლოებით 4 კილომეტრი სიგრძის მონაკვეთზე გარეგანათება მოიწყო. Სამუშაოები უკვე დასრულებულია. Პროექტის ფარგლებში პლატოს აღმართიდან სოფელ სადგენამდე 117 განათების ბოძი განთავსდა. Პროექტზე ადგილობრივი ბიუჯეტიდან 50000 ლარი დაიხარჯა. აღნიშნული გარეგანათება, რომელიც ხალხ მოსახლეობამაც ნახა და ვინც ვერ ნახა, დიდი მადლობა თქვენი საშუალებით გაიგებს. Გაკეთდა მუნიციპალიტეტის IP სამსახურის მიერ დაახლოებით 50000 ლარამდე დაჯდა სამუშაოები, განათდა ბორჯომიდან პლატოს მიმართულებით სოფელ სადგერამდე. დაახლოებით 4 კილომეტრამდე მონაკვეთი არის, რომელიც არასდროს არ ყოფილა განათებული.